ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. იმპორტერებმა დოლარის შესყიდვა ჯერ კიდევ აგვისტოდან დაიწყეს, ახლა ეს უფრო გააქტიურებული, რაც ასევე დაკავშირებულია მოლოდინებთან, რას უპასუხებს იმპორტიორები, სების ვიცე-პრეზიდენტს, თემის დეტალები რამდენიმე წუთში. საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ენერგეტიკული პროექტი საქმის კურსის ობიექტივში შუახევი ჰესი, რას იმძლორის ელექტროენერგიას გამოიმუშავებს, ვინ არიან პროექტის მესვეურები და გზნობს თუ არა კომპანია სოციალურ პასუხისმგებლობას. როგორ დავიცვათ ბიზნესი საქართველოში არაჯანსაღი კონკურენციისგან და როგორ გავხადოთ ის კონკურენტუნარიანი ევროპის ბაზარზე. თემის დეტალები საქმის კურსში. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და მას ბექაბაციკაძე წარმოგიდგენთ. ვიყურებთ ტელევიზორს და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. ლარის კურსი გაუფასურებას განაგრძობს თემაზე რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ სტუმართან ერთად, თუმცა იქამდე საქართველოში ქართულ-ბელორუსული ბიზნეს საბჭოს შექმნა იგეგმება. ამის შესახებ დღეს ორი ქვეყნის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შორის შეხვედრაზე გახდა ცნობილი. ღონისძიება საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის ორგანიზებით გაიმართა და მას ბელორუსის ვიცე-პრემიერის ესწრებოდა. საკითხებზე გაამახვილეს მხარეებმა ყურადღება და როგორი იქნება ახალი პლატფორმა ორი ქვეყნის ეკონომიკური ურთიერთობების შესახებ. დავით ჯალაღონია შეგვეყენებს საქმის კურსში. დავით შუადღემშვიდობის გისმენთ. სამომავლო შეხვედრები მხარეებს შორის უკვე ქართულ-ბელარუსული ბიზნეს საბჭოს ფორმატში გაიმართება. ორი ქვეყნის კერძო და საჯარო სექტორის წარმომადგენლები გაცვლიან ინფორმაციას იმის შესახებ თუ როგორ გააუმჯობესონ სავაჭრო მაჩვენებლები და რა სახის დახმარება სჭირდება ბიზნესს როგორც საქართველოში, ისე ბელარუსში. დღეს ითქვა, რომ კერძო სექტორისთვის ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა გამოწვევად რჩება, რასაც ალბათ ეს ახალი პლატფორმა უნდა გაუმკლავდეს. სამომავლო თანამშრომლობის გეგმებზე ბელარუსის ვიცე-პრემიერს და დამსაქმებელთა ასოციაციის პრეზიდენტს ვესაუბრეთ. საქართველოში შეიქმნება ეს ეგრეთ წოდებული ბიზნეს საბჭო, ბელორუსულ-ქართული ბიზნეს საბჭო და ეს საბჭო დაარეგულირებს ყველა იმ საკითხებს და შეუწყობს ხელს ყველა იმ მეწარმეს, ეს იქნება ბელარუსი თუ ქართული მეწარმე, რომ განავითარონ თავიანთი ბიზნესი ერთობლივად. საკმაოდ საინტერესო შემოთავაზება აქვს ბელორუსიას, იმიტომ რომ უფრო ეფექტური ალბათ ფინანსური თვალსაზრისით შეიძლება გამოდგეს ეს ერთიანი თანამშრომლობა. ამავე დროს ის ბელორუსია გახლავთ პლატფორმა სხვა პოსტსაბჭოთა სივრცის ბაზრებისათვის. შესაბამისად, დღესდღეობით მიდის მოლაპარაკებები რამოდენიმე კომპანიას, ქართულ მწარმოებლებსა და ბელორუსიის შესაბამის სტრუქტურებს შორის და ფიქრობთ ეს პროექტები განხორციელდება. თვეში ერთხელ დამსაქმებელთა ასოციაციის ხელმძღვანელობასთან ერთად გაიმართება შეხვედრები. მონაწილეები შესძლებენ სრული ინფორმაციის მიღებას საჭირო და პრობლემურ საკითხებზე, ასევე ბიზნესის განვითარების უამრავ შესაძლებლობაზე სხვადასხვა მიმართულებით, როგორც გადამამუშავებელი მრეწველობის, ისე სოციალურ და კულტურის სფეროებში. ეს პლატფორმა მოემსახურება ახალი სამუშაო ადგილების შექმნას ორივე სახელმწიფოში. დღეს რაიმე ბარიერები სახელმწიფოებს შორის ურთიერთობისას არ არსებობს. შეიძლება მხოლოდ საჭირო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობაა ნაკლები. ამიტომ ასეთი შეხვედრები მსგავს პრობლემებს გადაწყვეტს. კონკრეტული კომპანიები კონკრეტულ ადამიანებთან შეძლებენ შეხვედრებს და ინფორმაციის გაცვლას. კიდევ ერთი სიახლის შესახებ გავიგეთ დღეს. ბელარუსი საკუთარი ექსპორტის ხელშეწყობის პროგრამას გეგმავს, რაც ეკონომიკის გარკვეული სექტორებისთვის წარმოებული ტექნიკის შეძენის შემთხვევაში პროცენტის თანადაფინანსებას გულისხმობს. დაფინანსება ეროვნული ბანკის კურსით მოხდება. ეს ინფორმაცია ჩვენ კომპანია მიქსორის დირექტორმა გვითხრა, რომელიც ზედაზენთან, ბარაბოსთან და სხვა კომპანიებთან ერთად მსხვილ ქართულ ბიზნეს ჯგუფს წარმოადგენს. ბელორუსია აწარმოებს მრავალი მიმართულების, მათ შორის სოფლის მეურნეობის მიმართულებით, მანქანათმშენებლობის მიმართულებით უამრავ პროდუქციას და მათ ყავთ ასევე დილერები საქართველოში. სწორედ ამ მიმართულების კომპანიებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ უფრო შეღავათიან ფასებში შეიძინონ აღნიშნული ტექნიკა, რაც შესაბამისად ხელს შეუწყობს მათ უფრო სწრაფ განვითარებას. ეს იქნება უახლოესი 3-6 თვის განმავლობაში და ითანამშრომლობენ რამოდენიმე წამყვან ქართულ ბანკთან ერთად. მე როგორც ვიცი, გააჟღერეს TBC ბანკი, თუ სწორად მახსოვს, გააჟღერეს საქართველოს ბანკი.
დღევანდელ შეხვედრას ქართულ-ბელარუსული სავაჭრო კომპანიის გენერალური დირექტორიც ესწრებოდა, რომელმაც საკუთარ პრობლემაზე ისაუბრა. გიაბუაძის განცხადებით, მას ბელარუსულმა კომპანიამ თხილი შეუკვეთა, თუმცა დათქმულ ვადაში პროდუქციის მიწოდება ვერ მოახერხა, რის გამოც პრობლემები მის სავაჭრო პარტნიორს შეექმნა. დეტალურად მოусმინოთ გიაბუაძეს. ბელარუსულმა კომპანიამ შეგვიკვეთა, ასე ვთქვათ, თხილი და ავანსი გადმორიცხა. ანუ ვადებში ხა ჩვენთან მოსავალი აგვისტოში იწყება, ივნისში გადმორიცხეს და ხა სანამ შევაგროვეთ სანამის თურმე აღმოჩნდა 45 დღიანის გონია რა ვადა. ვალუტა რო გადმორიცხეს დოლარი 45 დღეში ან თურმე უნდა დააბრუნო ან საკონელი და ვერ ჩავეტიეთ ვადაში და იმათმაც ვერ შეასრულეს ვალდებულებას თქვა მეორე ნაწილის გადმორიცხვა იზოლებული ვიყავით ეს ამასაც ნაყიდი თხილი გაგვიყიდა და ეს ფული აგვებრუნებინა უკან და ამისთვის დააჯარიმა სიკაურმა ეროვნულმა ბანკმა რა ეს იყო და ძალიან დიდი ჯარიმა გამოუწერეს და დღესაც ახლა სასამართლო ის მიმდინარეობს დავა სავარაუდოდ მსგავსი საკითხების გადასაწყვეტად ნაბიჯების გადადგმას ახალი ბიზნეს საბჭო შეეცდება. რაც შეეხება ამ ეტაპზე ორ ქვეყანას შორის არსებულ სავაჭრო მონაცემებს, ბოლო 5 წლის მანძილზე ექსპორტი ყველაზე დაბალი 2016 წელს იყო $18 მილიონ მეტი. კლების დინამიკა 2013 წლიდან შეინიშნება. ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ურთიერთობებში ბელარუსიდან იმპორტი ჭარბობს, რაც ბოლო 5 წლის განმავლობაში გაიზარდა და თითქმის $58 მილიონ მიაღწია. ამ სტატისტიკასთან ერთად უნდა აღინიშნოს, რომ ბელარუსში ქართული ღვინის ექსპორტი ბოლო წლების განმავლობაში იზრდება. მიმდინარე წლის დაზუსტებული მონაცემები უკვე 2018 წელს გვეცოდინება. ბექა. მადლობა, დავით ჯალღონია საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ეროვნული ვალუტა გაუფასურებას განაგრძობს. ეროვნული ბანკის მონაცემებით 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 70 თეთრიღის. ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტის არჩილ მესტურიშვილის განცხადებით, ლარის გაუფასურების მთავარი მიზეზი იმპორტიორების მხრიდან ვალუტის გააქტიურებული შეძენა, რაც მათი მოლოდინებით არის განპირობებული, რაც შეეხება ფუნდამენტურ ეკონომიკურ ფაქტორებს, ამ მხრივ სურათი პოზიტიურია. არჩილ მესტურიშვილი ეროვნული ბანკის მხრიდან ინტერვენციების საჭიროებას ამ ეტაპზე ვერ ხედავს და ამბობს, რომ თუ გაუფასურება გაგრძელდება, მონეტარული პოლიტიკა გამკაცრდება. მოლოდინების მხრიდან არის გამოწვეული ეს ქცევა და ჩვენ რასაც ხედავთ, რომ იმპორტიორები ვიც ადრე იანვარ-თებერვალში ყიდულობდა ვალუტას, ისინი მათ დაიწყეს შესყიდვა ჯერ კიდევ აგვისტოდან და ეხლა არის უფრო ეს გააქტიურებული. თუ ვინმე ზედმეტად გაზდის ფასს მათ შორის იმპორტიორი და მას აქვს ეყოლება ადგილობრივი ჩამნაცვლებელი, ჩვენ ადრეც გვინახია, რომ იმპორტიორებმა გააძვირეს და შემდეგ მათი გაყიდვები შემცირდა და მოუწიათ ფასების ისევ შემცირება და ბუნებრივია ამ პროცესთან გვექნება მომავალში ასევე საქმე. ანუ ჩვენ თუ დავინახავთ, რომ კურსის ეს მაჩვენებელი დიდი ხნით იქნება გადახრილი მისი ფუნდამენტური მდგომარეობიდან, ამას შეიძლება შეუქმნას საფრთხე ინფლაციას და ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე მოახდინებთ რეაგირებას, მათ შორის გავამკაცრებთ მონეტარულ პოლიტიკას. ხშირად გვესმის, რომ ბლუმბერგის სისტემაში ორი ბანკი რაღაც ახდენს კურსზე გავლენას და ასე შემდეგ და ამის საპასუხოდ ჩვენ ვაპირებთ დღის განმავლობაში ცოტა მოგვიანებით გამოვაქვეყნოთ ბანკების მიხედვით მათი წილი ვაჭრობაში. თემაზე საუბარს უკვე დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელთან ივო ჭყონიასთან ერთად განვაგრძობ. ჩვენ დღეს მშვიდობის ბატონო ივო, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. პირველ რიგში არის თუ არა მთავარი მიზეზი თქვენი შეფასებით ეროვნული ვალუტის გაუფასურებაზე, ის რომ იმპორტიორებს აქვთ მოლოდინები და ისინი აგვისტოს შემდეგ აქტიურად ყიდულობენ დოლარს. რა თქმა უნდა, გამომდინარე იქიდან რომ მე წარმოვადგენ დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციას, ჩემი სფეროდან გამომდინარე ვისაუბრებ, სადაც რა თქმა უნდა ჩვენ ასოციაციაში ჭარბად არიან აგრეთვე იმპორტიორები, გარდა იმისა, რომ ადგილობრივი მწარმოებლებიც არიან. მე საკმაოდ დიდ პატივს ვცემ არჩილ მესტურიშვილს და არის ერთ-ერთი თვალსაჩინო ფინანსისტი ვიტყოდი. უბრალოდ მგონია, რომ ცოტა შეცდომაშია შეყვანილი. არ არსებობს ესეთი თემა, რომ თქვა აგვისტოში ვიღაცამ დაიწყოს ჭარბი ვალუტის შეძენა, ან იქამდე ვიღაცას ეს ეკეთებინა, ან იანვარში, ან თებერვალში. არასერიოზული თემა, რა თქმა უნდა, ესე ვამახვილებ ყურადღებას ჩვენ სფეროზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის საკვები პროდუქტი, ხო? ანუ აქ არის ყურადღება გამახვილებული, რომ საკვები პროდუქტი რატო შეიძლება გაძვირდეს. ეს ერთი, იმიტომ რომ იმდენად
სწრაფად ბრუნავს, რომ ყოველთვიურად უწევთ ფაქტიურად კონვერტაცია და შემდეგ თქვათ ამ პროდუქციის შეძენა. იმის ფუფუნება არც ერთ კომპანიას არ აქვს დამერწმუნეთ, რომ წინასწარ თქვათ 1 წლის მარაგი დააგროვოს ან დოლარში, ან ევროში და ამის მერე თქვათ მოახდინოს უკვე საშუალებას თავი დავანებოთ ფუფუნება არ არის ამისი რომ რა თქმა უნდა მოდი ყველაზე მარტივად ბატონ არჩილს ვეტყვი რომ წვდომა აქვს რა თქმა უნდა ბანკებთან და უბრალოდ მოიკითხონ ინფორმაცია თუ რა პერიოდით აკეთებენ ტრანზაქციებს და რა პერიოდულად ხდება კონვერტაცია იგივე თანხების და თუ აქ რომელიმე კომპანიას თქვათ ჭარბი მასა ვალუტის შეძენილი და დადებული ანგარიჯი. დამერწმუნოთ, რომ ესეთი ფუფუნება არავის არ აქვს, პირიქით საკმაოდ თითქმის ყველა თუ 100% არა 95% საბანკო პროდუქტი სარგებლობს, რასაც საკრედიტო ხაზი ქვია. და ნამდვილად არა აქვს არავის იმის საშუალება და ნუ ეს ცოტა არასწორი არის და ალბათ არასწორი ინფორმაცია მიაწოდეს და აქედან გამომდინარე მოხდა. ეხლა რაც შეეხება ჩანაცვლებას ძალიან კარგი არის და ხელი უნდა შეუწყოთ რომ ადგილობრივი პროდუქცია აქ საუბარი თუ გაძვირდება თუ ეროვნული ბანკი გამოიყენოს მის ვერკეთს რომ რეფინანსირების განაკვეთი ერთი და მეორე რომ ჩანაცვლდება და ეს ასეთი მაგალითი იყო თქვენ თუ გახსოვთ ეს მაგალითი ჩანაცვლება რა უნდა ჩანაცვლდეს ანუ ის პროდუქცია ამაზე იყო საუბარი ნუ თუ საქართველოში გვაქვს იმის ფუფუნება და გვაქვს იმდენი წარმოება და იმდენ პროდუქციას ვაწარმოებ და იმ პროდუქციის წარმოებას არ ჭირდება იმპორტირებული პროდუქტი ამას მივესალმები და აქით მივდივართ ჩვენ და ჩვენ ზუსტად ეს გვინდა მაგრამ რო არ გვაქვს სამწუხაროდ ხო ანუ თქვენ ხვდებით ხო ანუ როგორც უბრალო მომხმარებელი და ალბათ ყველა ხვდება რომ სამწუხაროდ დღეს ამის ფუფუნება არ გვაქვს და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფაქტორი არის რაზეც არ ამახვილებთ ყურადღებას რომ საწვავის ფასი ძვირდება საწვავის ფასის გაძვირება ლოგიკურად იწვევს ლოჯისტიკის გაძვირებას ხო თქვა პროცენტულად ეს ისე არ არის თქვა როგორც ლარი გაუფასურდა დოლართან მაგრამ რაღაც პროცენტულად თქვა ხარჯი ხო ესდება იგივე სადისტრიბუციო გუშინ მქონდა ეს თემა ხო რა თქმა უნდა გუშინ მე უსმინე რომ მქონდათ ანუ გაძვირებულია და კიდე არ ვიცით ეს გაჩერდება თუ არა იმიტომ რომ პლაცეც გაძვირდა ფასი და პლუს ამას ანუ იგივე მიუბრუნდა საწვავს ჩავანაცვლებთ ბრენდების ჩამოთვლას მე აქ არ დავიწყებ თქვათ იმ ბრენდების რომლებიცაც ფიზიკურად აქ კი არა მსოფლიოს ვერც ერთ ქვეყანაში თქვათ ვერანაცვლებენ სადაც ამ ბრენდების იმპორტი ხდება და ხა თავისუფალი ბაზრის პრინციპით მივდივართ და ანუ მოდით რომ ნუ შევაფერხებთ რაღაცებს და ნუ დავადანაშაულებთ თქვათ იმ ადამიანებსაც ვინც ამ პროდუქციაზე რომლის შესყიდვაც უწევთ ლარში და პირობითად დოლარში ან ევროში პირობითად ვიძახი დაფიქსირებული ქონდათ ან 2 და 5 კურსი ძირითადად კომპანიებს და თქვათ მაქსიმალური ეჭირად რამდენადაც ვიცი სადაც 2 და 9 3-ის ფარგლებში ტრიალებდა ევროს კურსი მაგრამ ნუ დღესდღეობით რამდენად ხო აი გავლენაზე შეგვიძლია რომ რამდენი სიტყვით შევეხოთ ბატონებო თუმცა ამ შემთხვევაში როდესაც საზოგადოება ითხოვს განმარტებებს არსებულ კურსთან დაკავშირებით აი ამ ჭირს რომ შევხედოთ თქვათ საკითხს. ეროვნული ბანკი არის ავტორიტეტული, ასე თქვათ, უწყება, რომლის მხრიდანაც, ასე თქვათ, საზოგადოება პირველ რიგში მარტო საზოგადოება არა, ბატონო ბექა ბიზნესი განსაკუთრებით, ანუ იმასაც ვიტყვი და დავაფიქსებ, რომ ფასების ცვლილება ჯერ ძირითად პროდუქტზე არ მომხდარა და არასახულად შეუძლიათ შევიდნენ და გადაამოწმონ. ხა იქ შეიძლება მცირედით მოხდარი იქ პროდუქციაზე, თქვათ, პირველადი მოხმარების, რომელიც ყოველდღიურად შემოდის, თქვათ, როგორიც შეიძლება იყოს შაქარი და ასე შემდეგ. მაგრამ ძირითადად ყველა ელოდება თუ რა ნიშნული დაფიქსირდება რომ ამის მერე თქვათ დააფიქსირონ რაღაც ზედა ზღვარი ბიზნეს მოდელის რეჟიმშია რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ვზდით ფასებს ბიზნესი ვერ ზდის ფასებს და ეს ისევ და ისევ ბიზნესზე აისახება საკმაოდ ტკივნეულად ეხლა კიდე მეორე თემა რაც ადისტრიბუციო ის ანუ ჭრილი თქვათ განცხადებისა ანუ როდესაც ელოდება საზოგადოებას ბიზნესიც რომ ეროვნული ბანკი გააკეთებს განმარტებას როდესაც ვსაუბრობთ რომ ფუნდამენტური ფაქტორები არის წყობში ერთი ასე თქვათ ტალღა იყო რომ ბანკები შესყიდვას ახორციელებენ ბლუმბერგზე და ამის ბრალია და ეს განმარტეს როდესაც ცხადდება მე პერსონალიაზე არ ვსაუბრობ ამ შემთხვევაში ეროვნული ბანკის მხრიდან იმპორტიორები მოლოდინების გამო შეისყიდა ანუ ეს არ მოქმედებს ნეგატიურად ასე თქვათ ბიზნეს იმიჯზე ნუ საზოგადოების თვალს არა მე ვიძახი რომ შეცდომაში ალბათ ბატონი არჩილ შეყვანდა არასწორი ინფორმაციას ფლობს და მე ვზად ვარ ჩვენი კარი დავაფიქსირებ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის კარის არბოლ სადაც ჭარბად არის
მსხვილი იმპორტიორები, განსაკუთრებით საკვებს კუთხე. ღია დისკუსიისთვის მოგიწევთ ჩვენთან, ერთად გავიაროთ ეგ თემები, თუ რამე შეგვიძლია ჩვენ იმპორტიორები დაგეხმაროთ და თუ არსებობს არსებული ტრანზაქციები ან არსებული შესყიდვები იგივე აგვისტოს თვეში და თუ დაგვისაბუთებთ ამას და გვანახებთ და თუ რამე სხვა გამოსავალს ხედავთ, ჩვენ ბიზნესი მზად ვართ სახელმწიფოებრივად ვაზრობთ უყველა რომ ჩვენ ქვეყანას და იგივე ეროვნულ ბანკს გვერდით დაუდგეთ და ანალოგიური შეცდომები თუ ვინმესაა გაკეთებული და შეცდომა ქვია რა თქმა უნდა ამას რომ მომავალში არ დაუშვა და თქვათ არ ვაზარალოთ არც მომხმარებელი და არც ქვეყანა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამახვილებ ყურადღებას ინსტრუმენტები გაქვთ. ლარის გამყარების ინსტრუმენტები ჯერჯერობით არ გვაქვს, მაგრამ ალბათ საბოლოო ჯამში ისევ ჩვენ მოგვიწევს ამაზე მუშაობა და მზად ვართ კიდევ ერთხელ ვეუბნები არა მარტო ეროვნულ ბანკს, აგრეთვე მთავრობის მესვერდს, რომ თუ რაღაცას ხედავენ, რომ ჩვენ არასწორი ქმედებით ხდება ეს რყევა, მზად ვართ რომ ჩავებათ დისკუსიაში და მზად ვართ რომ მოგისმინოთ და მოგიწვიოთ ჩვენთან ასოციაციაში ფართოდ გავშალოთ ეს თემა, მაგრამ დამერწმუნეთ რომ არასწორ ინფორმაციას ფლობთ. აგრეთვე დავეხმარებით ადგილობრივ წარმოებასაც აუცილებლად, მაგრამ არ არის იმ ოდენობის ადგილობრივი წარმოება და რომელიც არის დამერწმუნეთ რომ 100% თითქმის დამოკიდებული არის იმპორტირებულ ნედლეულზე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, წარმოებაც რომელიც არის. და ბოლოს ძალიან მოკლედივად, თქვენ რას უკავშირებთ მაშინ ამგვარ მდგომარეობას, თქვენ შეფასებაც საინტერესოა. ძალიან ხშირად გამოვყავართ ხოლმე ექსპერტის რანგში და მე ექსპერტი არა ვარ. ექსპერტებმა უნდა გააკეთო ამის ვარაუდი, მე ვერ გავაკეთე, მე ვილაპარაკებ იმ საჭიროებო საკითხებზე, რაც მოსდევს ლარის რყევას, მე ესე უფრო დავარქვევდი და თქვა არამცურავ კურსს, იმიტომ რომ მკივნეულად აისახება ჩვენ სფეროზე, იმიტომ რომ ასობით მილიონი ლარი არის ქსელში გაჩერებული, რომლის ვალდებულებაცაა აქ აღებული მიწოდებულ პროდუქციაზე სადისტრიბუციო კომპანიებს და საბანკო გარანტია უდგათ და ერთ თვეში, როდესაც 2 და 5-ია კურსი დაფიქსირებული და 2 და 7-ში უწევს ყიდვა, აქ არის 100 მილიონი ევროზე და 100 მილიონი დოლარზე, ალბათ წარმოუდგენელი გაქვს რამდენ ძიმე სიტუაციაში ვარდება და კომპანიები ვთქვათ, ვისაც ქეშა დააქვს ნაყიდი, შეიძლება საერთოდ უარი განაცხადოს იგივე პროდუქციის იმპორტირებაზე და იგივე პროდუქციის შემოტანაზე, რაც ანუ ბაზარს უკვე კონკურენტუნარიანს არქმნის და კონკურენტული აღარ ხდება და რიგ პროდუქტზე შეიძლება უარის თქმაც მოგვიწევს და ეს კარგი არ არის, იგივე მინდა უთხრა ბატონ არჩილს, რომ რაც უფრო მეტი კონკურენტი პროდუქცია იქნება, მით უკეთესი იქნება და რა თქმა უნდა, არ ვიძახი რომ ქართულს ხელი არ უნდა შეუწყოთ, მაგრამ ძალიან მცირეა ბატონ არჩილ, დამერწმუნეთ ქართული პროდუქციის რაოდენობა კვების დარგში, რომ თქვათ კონკურენცია გაუწიოს და იმპორტირებული ნედლეულით უწევთ ამის წარმოებაც, მინდა იცოდეთ სულ ყველამდე ესეც საკმაოდ თულად აისახება და ჩვენ კიდევ ვიძახით, ჩვენი კარი ღია თავრობისთვისაც ეროვნული ბანკისთვისაც თუ რამეთ შეგვიძლია გვერდზე დაუდგებით. დღესდღეობით ფასები გაძვირებული არ არის, მაგრამ თუ ბატონ არჩილს და აგრეთვე ეროვნულ ბანკს აქვს იმის იმედი რომ რაღაც კურსი ქვევით ჩამოვა და თქვათ რაღაც სერიოზული ცურვა არ ექნება, რაღაც ნიშნულს ან დავიჭერთ, ან საერთოდ არ გავზდით. ფასებს რა თქმა უნდა, თუ ისევ რაღაც ნიშნულს დაუბრუნდება იგივე. ივა ჭყონია იყო ჩვენი სტუმარი, დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი. განაგრძობთ გადაცემას საქართველოს ევროკავშირის ბიზნეს საბჭოს და საქართველოში ვიშეგრადის 4-ეულის ქვეყნების ორგანიზებით კონფერენციას სახელწოდებით ვიშეგრადის 4-ეულის ქვეყნები და საქართველოს ეკონომიკური თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივები გაიმართა. კონფერენციას ჩვენი ჟურნალისტი ნინო კვინტრაძე ესწრებოდა. ნინომ შუადღემშვიდობის, როგორც ვიცით, კონფერენციას ესწრებოდა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლობა, ძირითადად რა საკითხებზე გააკეთა და გაკეთდა მათი მხრიდან აქცენტი. ბექა კონფერენციის მთავარი თემატიკა ვიშეგრადის 4-ეულის ქვეყნებსა და საქართველოს შორის ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავებას შეეხებოდა. დღეს ჩვენ სხვადასხვა ქვეყნის ელჩებს ვთხოვეთ შეეფასებინათ საქართველოში მიწის შესახებ ახალი კანონი, რომლის მიხედვითაც უცხოელ ინვესტორებს ეკრძალებათ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწების შეძენა. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები ჩვენთან საუბარში აღნიშნულ კანონს საკმაოდ ნეგატიურად აფასებენ და ამბობენ, რომ ამ შემთხვევაში აუცილებლად შემცირდება სოფლის მეურნეობის დარგში ინვესტიციების მოცულობა. მაგალითად, საფრანგეთის ელჩი საქართველოში პასკალ მენიე საქართველოს მთავრობას ურჩევს, რომ გაატაროს ნებისმიერი ღონისძიება იმისთვის, რომ შემცირდეს ის ბარიერი, რომელიც უცხოელ ინვესტორებს ხელს შეუსლის საქართველოში ბიზნესის დაწყებისთვის. ასევე სლოვაკეთის ელჩი საქართველოში მთავრობას ურჩევს, რომ აქცენტი გააკეთოს ისეთ სფეროზე, მაგალითად ინდუსტრიაზე, რომელშიც მეტი შესაძლებლობები აქვს ქვეყანას, ვიდრე ეს სოფლის მეურნეობის დარგია. Said that we want to reconstruct this beautiful place.
ამ საკითხის გადაწყვეტა მარტივი ნამდვილად არაა. თუ მეკითხებით იქონიებს თუ არა ეს გავლენას, გიპასუხებთ, რომ დიახ, აუცილებლად იქონიებს გავლენას. აქ არ ვარ იმისთვის, რომ კანონი გავაკრიტიკო. ჩვენს ქვეყანას 20 წლის წინ არ ჰქონდა ღია ეკონომიკა. ამ წლებში ბევრ წარმატებას მივაღწიეთ. ჩვენს ქვეყანაში სოფლის მეურნეობის წილი მხოლოდ 3%-ია, რაც საკმაოდ ჯანსაღი მაჩვენებელია. საქართველოში მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია და ის უნდა შემცირდეს. ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ ინდუსტრიულ განვითარებაზე. გირჩევთ თქვენც აირჩიოთ სფერო, რომელშიც ყველაზე მეტი პოტენციალი გაქვთ. Ფიქრობ, რომ ეს არის ბარიერი ფრანგი ინვესტორებისთვის. ჩვენ გვაქვს კონკრეტული მაგალითები ფრანგული კომპანიების, რომლებსაც საქართველოში ინვესტირება სურთ. ერთმა ფრანგმა პოტენციურმა ინვესტორმა მაგალითად მიიღო საქართველოს მოქალაქეობა, ასე მას უფრო გაუადვილდება ინვესტირება. ვიცი, რომ მიწის გასხვისების შესახებ ჩანაწერი კონსტიტუციაში გაკეთდა. ვფიქრობ, საქართველომ უნდა იპოვოს გზა იმისთვის, რომ შეამციროს ბარიერი, რომელიც იქმნება მიწის გასხვისების გამო. ვფიქრობ, ეს შეიძლება იყოს გრძელვადიანი ლიზინგი ან ნებისმიერი სხვა რამ, რაც ინვესტორს უფრო დაცულად აგრძნობინებს თავს. თუ მათ ეცოდინებათ, რომ მიწა შესაძლოა ვინმე წაართვას, ისინი ინვესტიციას აღარ განახორციელებენ, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის დარგში. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც აქცენტს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები აკეთებენ, შეეხება საქართველოს ცნობადობას საზღვრებს გარეთ. როგორც საფრანგეთის ელჩი საქართველოში ჩვენთან საუბარში ამბობს, საქართველოსა და ევროკავშირს შორის თავისუფალი სავაჭრო სივრცის ამოქმედების შემდეგ შედეგები არ არის ისეთი, როგორცაც ელოდებოდნენ და ამის ერთ-ერთ მიზეზად სახელდება სწორედ საქართველოს შესახებ ცნობადობა ევროკავშირის ქვეყნებში. ელჩები საქართველოს ურჩევენ, რომ უფრო მეტი თანხა ჩადონ ქვეყნის მარკეტინგულ და პიარ ღონისძიებებში. თავისუფალმა სავაჭრო შეთანხმებამ ვერ მიაღწია იმ შედეგს და იმ ნიშნულს, რომელიც უნდა ჰქონდეს. მონაცემებს თუ შევხედავთ, ექსპორტის და იმპორტის მაჩვენებლები კვლავ საკმაოდ მცირეა. ვფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა გავააქტიუროთ მუშაობა მარკეტინგული მიმართულებით. მაგალითად, საქართველო წარმოდგენილი იყო ბორდოში ღვინის გამოფენაზე, თუმცა საქართველოს მოცვა არ იყო ისეთი ძლიერი, როგორც საჭირო იყო. თქვენ ძალიან ბევრი შესაძლებლობა გაქვთ, თუმცა მეტი თანხა უნდა დახარჯოთ მარკეტინგულ და პიარ კამპანიებში იმისთვის, რომ ეს შესაძლებლობები რეალიზდეს. საფრანგეთში საქართველო მცირე ბაზრად მიიჩნევა, იმის ნაცვლად, რომ დავინახოთ ის როგორც ჰაბი. სწორედ ამიტომ ორი ქვეყნის ბიზნესმენებმა ასოციაციის შექმნა გადაწყვიტეს, რომლის ფარგლებშიც სექტორული შეხვედრები გაიმართება. შესაძლოა ამ შეხვედრებში აზერბაიჯანიც ჩაერთოს, რადგან ბევრ სფეროში ინტერესები საერთოა. საქართველოსა და სლოვაკეთს შორის სავაჭრო ბრუნვა არ არის დიდი რისი მიზეზით, ჩემი აზრით, კონტაქტების ნაკლებობა არაც ბოლო წლებში უკეთესობისკენ იცვლება. სლოვაკეთმა საელჩო რამდენიმე წლის წინ გახსნა საქართველოში, გასულ წელს ჩვენი პრეზიდენტი იყო თბილისში ჩამოსული და ორი ბიზნეს ფორუმი გავმართეთ. მსგავსი ბიზნეს ფორუმი მომავალ წელს სლოვაკეთში ჩატარდება. თავარია, რომ ქვეყნები იცნობდნენ ერთმანეთს, ვიშეგრადის ქვეყნები იცნობენ საქართველოს, თუმცა არასაკმარისად. მაგალითად, უნგრეთში საკმაოდ მწირია ცოდნა საქართველოს არსებულ შესაძლებლობებზე. ჩვენ უნდა დავაკავშიროთ ორი რეგიონის ბიზნესმენები ერთმანეთს. ჩვენ გვესმის თუ რამხელა გამოწვევების წინაშე დგას დღეს საქართველო, თუმცა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობები ამ გამოწვევებთან გასამკლავებლად. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მუდმივად კეთდება აქცენტი როგორც დიპლომატიური კორპუსის, ასევე კერძო სექტორის მხრიდან, შეეხება თავისუფალ საჰაერო მიმოსვლას საქართველოსა და სხვადასხვა ქვეყნებს შორის, როგორც დღეს ჩვენთვის გახდა ცნობილი, გაზაფხულიდან საქართველოსა და ბრატისლავას შორის პირდაპირი რეისები ინიშნება. სლოვაკეთის ელჩი საქართველოში ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ შესაბამის ხელშეკრულება საქართველოს ავიახაზებსა და სლოვაკ მხარეს შორის ხვალმოეწერება. ხედავ, რომ ქართული მხრიდან არის დიდი ინტერესი გაიზარდოს ურთიერთობა ვიშეგრადის ქვეყნებთან. ჩვენს ქვეყნებს აქვთ მსგავსი მენტალიტეტები, რაც ამარტივებს ორი ქვეყნის ბიზნესებს შორის ურთიერთობას. სლოვაკეთი ხვალ საქართველოს ავიახაზებთან ხელშეკრულებას აფორმებს, რომლის მიხედვითაც თბილისსა და ბრატისლავას შორის საჰაერო მიმოსვლა იწყება. ეს არა მხოლოდ ტურისტულ ნაკადებს გაზრდის ორ ქვეყნებს შორის, არამედ გაუმარტივებს ბიზნესებს ურთიერთობების და კავშირების დამყარებას. ფრენები გაზაფხულიდან დაიწყება. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც დღეს ელჩები ჩვენთან საუბრობენ, ეს არის სხვადასხვა ქვეყნებში საქართველოს მხრიდან ეკონომიკური ატაშეების წარდგენა. უნგრეთის ელჩი საქართველოში აღმოსულ გადაწყვეტილებას საკმაოდ დადებითად აფასებს და ამასთან ქვეყანას ურჩევს უნგრული გამოცდილების გაზიარებას, კერძოდ როგორც საგარეო, ასევე სავაჭრო ურთიერთობების ერთ სამინისტროში გაერთიანებას. ძალიან მნიშვნელოვანია ეკონომიკურ დიპლომატიაზე ფოკუსირება და აქცენტის გაკეთება. ჩვენ უნგრეთში ამისთვის ორი უწყება გავაერთიანეთ. საერთაშორისო ურთიერთობები და საერთაშორისო ვაჭრობა დღეს ერთ სამინისტროს ექვემდებარება და ის საკმაოდ წარმატებით მუშაობს.
ვიშეგრადის 4-ეულის ქვეყნების მონაწილეობით კონფერენცია დღეს საქართველოს ევროკავშირის ბიზნეს საბჭოს ორგანიზებით გაიმართა. ის დღეს დილით დაიწყო და სამომავლოდ დაგეგმილია, რომ მსგავსი კონფერენციები კვლავ გაიმართოს როგორც თბილისში, ასევე ვიშეგრადის 4-ეულის სხვადასხვა ქვეყნებშიც. მადლობა, ნინო კვინტრაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და თემაზე საუბარს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელთან სანდრო ჭუმბურიძესთან ერთად განვგრძობთ. შუა დღემში დოვის ბატონო სანდრო, მადლობა რომ ხართ. საქმის კურსის სტუმარი პირველ რიგში სლოვაკეთის, უნგრეთის, საფრანგეთის ელჩები, რომლებმაც სხვადასხვა თემაზე გააკეთეს ჩვენთვის კომენტარები. ძირითადი პათოსი, ასე ვთქვათ, მათი იყო, რომ ცნობადობა არის საკმაოდ დაბალი და მარკეტინგული და PR კამპანიები უნდა გააქტიურდეს და დაიხარჯოს მეტი ფული. იყო თუ არა მსგავსად, თქვათ, ცნობადობისა კონკრეტულ პრობლემებზე საუბარი დღევანდელ შეხვედრაზე, რა პრობლემებია კიდევ ეს და დასახვის და გადაჭრის გზები, ასე ვთქვათ, თუ დაისახა და თუ იმსჯელეთ. მოგახსენებთ, პირველ რიგში მე ვეთანხმები ელჩებს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, ვინაიდან ბევრია სამუშაო, ჩვენი ქვეყნის ცნობადობა უფრო იყოს ფართოდ გატანილი არა მარტო ევროპულ, არამედ ზოგადად სხვადასხვა ქვეყნებში და რეალურად ამას უნდა აკეთებდეს თვითონ ბიზნესი, ვინაიდან ბიზნესი ქმნის თავისი პროდუქციის სახელს. ეს არის ყველაზე მთავარი, ვინაიდან თუნდაც ქართული ღვინო თუ ავიღებთ, ქართული ღვინო თვითონ ქმნის თავისივე იმის სახელს და თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ უკვე ქართულმა ღვინომ თავისი სახელი არა მარტო ევროპაში, არამედ სხვადასხვა ქვეყანაში საკმაოდ ისე სრულფასოვნად დაიმკვიდრა. რაც შეეხება დღევანდელ კონფერენციას, მე თუ მაქვს საშუალება ორიოდე სიტყვით გეტყვით, ესეთი ფორმატით, ესეთი ტიპის კონფერენცია პირველად გაიმართა საქართველოში, ვინაიდან ვიშეგრადის 4-ეული, უნგრეთი, სლოვაკეთი, ჩეხეთი, პოლონეთი ეს 4 ქვეყანა განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ვინაიდან მათ ჯერ კიდე ძველი დროიდან ახსოვს ქართული პროდუქციის ხარისხი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია უფრო გაცხოველდეს, უფრო გაძლიერდეს ეკონომიკური ურთიერთობა ამ ქვეყნებთან. თუ შევხედავთ ციფრულ მაჩვენებლებს, საკმაოდ დაბალია სავაჭრო ბრუნვა. თუნდაც პოლონეთი ერთი ქვეყნის მაგალითზე რო ავიღოთ, ბექა, ნახეთ რა ხდება, ეს არის უზარმაზარი მოცულობის ამ შემთხვევაში ბაზარი ჩვენთვის ევროპული ბაზარი, სადაც შეიძლება ბევრმა ჩვენმა სავაჭრო სეგმენტმა თავის ადგილი პოვოს. ისევ და ისევ უბრუნდები ღვინოს. თუნდაც 10% თუ ჩვენ დავიკავეთ პოლონური ბაზრის, ჩათვალეთ, რომ რამოდენიმე მსხვილი არის ხელი შემშლელი ბატონო სანდრო ამ შემთხვევაში. წარმატებულად აქტიურად, რომელიც საკმაოდ წარმატებულად მუშაობს სხვადასხვა ბაზრებზე, სადაც არის ზრდა პოლონეთის მიმართულებითაც იყო ზრდა, მაგრამ არა ისეთი, რაც ასურველია, თქო, რა არის ამის მთავარი ხელი შემშლელი ფაქტორი. ბექა, რა თქმა უნდა, მოდით ესე შევხედოთ. ჩვენ ძალიან გვეჩქარება და გვინდა რომ ასოცირების ხელშეკრულება, ზოგადად თავისუფალი ვაჭრობა ძალიან წარმატებული იყოს და პროცესი ძალიან მოკლე პერიოდში დავამთავროთ და წარმატებულად დავიკავოთ ჩვენი ნიშა ევროპულ ბაზარზე. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ამ პროცესს საკმაოდ რთული თამყოლი პირობები აქვს. მაგალითად, ხარისხი პროდუქციის, რომელსაც ქართველი მეწარმე აწარმოებს. თუ მას არ ექნა ევროპული სტანდარტების შესაბამისი ხარისხი, რა თქმა უნდა, პრაქტიკულად შეუძლებელია რომ ევროპულ ბაზარზე მან ფეხი მოიკიდოს. მეორე კომპონენტი, რეგულაციები, რომელსაც უნდა იცოდეს, თუ როგორ უნდა მოძებნო პარტნიორი, რა რეგულაციებია საჭირო იმისთვის, რომ შენი პროდუქტი შეიტანო ევროპულ ბაზარზე და წარმატებით მოახდინო მისი რეალიზება. ანუ ეს ყველაფერი ერთად ქმნის იმ პირობას, რომ მარტივი არ არის ევროპულ ბაზარზე დამკვიდრება, მაგრამ თუ დამკვიდრდები ძალიან დიდი ხდით გზელვადიანი სტაბილური მიმწოდების, ასე ვთქვათ, ამ ქვეყნის განვითარება საკმაოდ სტაბილური მიწოდება. რაც არის ერთ-ერთი პრობლემაც, რომ ვთქვათ, რაოდენობა, თქო, საექსპორტო პროდუქტებისა, რომ ჩვენ ხშირ შემთხვევაში გვაქვს კარგი საექსპორტო პროდუქტი, მაგრამ არ ვართ სტაბილური, ანუ არ არის ის რაოდენობა. კოოპერატივების თემაზე მივიდივართ, ეს სხვა საკითხია. კი ბატონო, კიდევ ერთი საკითხი, ბატონო სანდრო, მინდა რომ ამაზეც მოვისმინო თქვენი შეფასება. ბოლო სამთავრობო ცვლილებები, სტრუქტურული ცვლილებები, ამასთან დაკავშირებით თუ გქონდათ კომუნიკაცია ელჩებთან, ანუ ისინი როგორ უყურებენ ბოლო პროცესებს, რეალურად უფრო ეფექტურს გახდის თუ არა მთავრობის მუშაობასაც და როგორია მათი შეფასება, თუ იყო ამაზე საუბარი? იცით რა, სიმართლე გითხრათ, ასეთ თემატიკაზე საუბარი არ ქონია, იმიტომ რომ ქვეყნის შიგნით სამთავრობო ცვლილებები ეს ეხება თვითონ ქვეყანას, ეხება ხელისუფლებას და მთავრობას, ასე რომ რა თქმა უნდა ელჩები ამას ითვალისწინებენ, მაგრამ მათი შეფასებები ყოველთვის მორიდებულია, ვინაიდან ისინი უცხო ქვეყნის ელჩები არიან. მე თუ შეიძლება ბექა თუ მაგ ერთი წუთი გავამახვილო ყურადღება, რომ ეს კონფერენცია, რომელიც დღეს ჩატარდა, არის ნაწილი იმ დიდი პროექტის, რომელიც ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭომ 2017 წლის
წლის ივნისში დაიწყო. ბუდაპეშტში იყო აი ამ პროექტის ინაუგურაცია ბიზნეს ფორუმის სახით და მომავალ წელს ჩვენ გავაგრძელებთ პრაღაში, ვარშავაში და ბრატისლავაში აი ამ სამ ქალაქში იმ პროექტებს, რასაც ქვია ბიზნესის დაახლოება ქართული ბიზნესის დაახლოება ევროპულ ბიზნესთან. თითოეული კონტაქტი, თითოეული საშუალება იმისა, რომ ქართულ ბიზნესმენს მიეცეს პარტნიორის მოზებნის საშუალება, ეს არის ისევ და ისევ საწინდარი წარმატების ქართული ბიზნესისა. მაგრამ მანამდე, როგორც აღვნიშნე, ჩვენ ყველაფერი ეს, რაც ქვია რეგულაციები, პროდუქციის ხარისხი, ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია ჩვენი ბიზნესის მხრივ. გასაგები, დიდი მადლობა. წარმატებები ბატონო სანდრო, სანდრო ჭუმბურიძე, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი საუბრობდა საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. და TBC ბანკი ინოვაციურ სერვისს ნერგავს, რომლის მეშვეობითაც მომხმარებლებს ბანკთან ურთიერთობა კიდევ უფრო გაუმარტივდება. ხმის ამოცნობის სერვისის მეშვეობით კოლ-ცენტრში დარეკვისას პერსონალური მონაცემების გადამოწმებისთვის აუცილებელ კითხვაზე პასუხის გაცემის სანაცვლოდ შესაძლებელი ხდება კლიენტის ხმის ამოცნობა მისივე ხმის ბიომეტრიული ჩანაწერის საშუალებით. შედეგად ხმის ამოცნობის სერვისი ბანკის მილიონამდე კლიენტს დროის დაზოგვის საშუალებას მისცემს. მნიშვნელოვანია ითქვას, რომ სერვისით სარგებლობა ნებაყოფლობითია. დეტალები ვნახოთ ჩვენ სიუჟეტში. TBC ბანკი ბაზარზე ინოვაციური სერვისით შემოდის და ხმის ამოცნობის სისტემას ნერგავს. TBC აღმოსავლეთ ევროპაში პირველი ბანკია, რომელიც მომხმარებელს ხმით აუთენტიფიკაციის სერვისს თავაზობს. ახალი სისტემის დანერგვით TBC ისეთი ბანკების გვერდით იკავებს ადგილს, როგორებიცაა HSBC და Bank of America. დღევანდელ სამყაროში, როდესაც ყველა სადღაც ეჩქარება დრო განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. ჩვენი როგორც მომხმარებლის მთავარი მოთხოვნა სერვისის ხარისხთან ერთად მისი სისწრაფეც ხდება. სწორედ მომხმარებლის მოთხოვნებს მოარგო TBC ბანკმა ახალი სერვისი, რომელიც თქვენს ხმას წამებში ამოიცნობს და სასურველ ინფორმაციას უმოკლეს დროში მოგაწვდით. სისტემაში ჩართვა მომხმარებელს ფილიალებისა და კოლ-ცენტრის მეშვეობით შეეძლება. ალიო, გამარჯობა. გამარჯობა, თამარ გოგოხია გისმენთ, რით შემიძლია თქვენი დახმარება? ხმის ამოცნობის სერვისის შესახებ მინდა ინფორმაციის მიღება. რა თქმა უნდა, მოგახსენებთ აღნიშნული სერვისის შესახებ, ჩვენთან ინერგება ახალი გამარტივებული ხმით აუდენტიფიკაციის სისტემა. მხოლოდ ერთჯერადად გვჭირდება თქვენი თანხმობა, რომ შევინახოთ თქვენი ხმის ბიომეტრიული ანაბეჭდი. თანახმა ხართ? ხმის ამოცნობის სისტემაში ჩართვისას ერთჯერადად რამდენიმე პერსონალურ კითხვაზე პასუხის გაცემა მოგიწევთ. სამომავლოდ კი სერვისი დროის დაზოგვის შესაძლებლობას მოგცემთ. შედეგად დისტანციური მომსახურების ცენტრში დარეკვისას კლიენტს აღარ მოუწევს პერსონალური მონაცემების გადამოწმებისთვის აუცილებელ კითხვებზე პასუხის გაცემა. სანაცვლოდ შესაძლებელი ხდება მისი ხმის ამოცნობა ბიომეტრიული ჩანაწერის საშუალებით, რომელიც თითის ანაბეჭდის მსგავსად უნიკალურია თითოეული ადამიანისთვის. TBC ბანკში ჩვენ დავნერგეთ უნიკალური სერვისი მილიონზე მეტი ჩვენი მომხმარებლისთვის, რომელიც გაუმარტივებს მათ ბანკთან კომუნიკაციას. ყველა სერვისის მიღება იქნება შესაძლებელი, რასაც ჭირდება, რომ მომხმარებელი ამოვიცნოთ, რაც კონფიდენციალურია. ან როდესაც რეკავთ და ბანკში ნაშთი გაინტერესებთ, მაგალითად, ან სესხზე რამდენი გაქვთ დასაფარი თანხა, ან სხვა რაღაც გაგიჭირდათ მომხმარებელს ისეთი, რასაც ჭირდება თქვენი იდენტიფიკაცია, რომ შემთხვევით არასწორი ინფორმაცია სხვა მომხმარებელზე არ გავცეთ. ყველა ესეთი სერვისი იქნება შესაძლებელი ამ სერვისის გამოყენებით. იმისთვის, რომ ცდომილება მინიმუმამდე იყოს დაყვანილი, TBC ბანკი მომხმარებლების ხმის ბიომეტრიული მონაცემების ბაზას მუდმივად განაახლებს. სერვისი კლიენტის კონფიდენციალური მონაცემების მაღალი ხარისხით დაცვასაც უზრუნველყოფს. ვისარგებლებდი ხმის ამოცნობის რეჟიმით, თუ ეს მომცემდა დროის დაზოგვის საშუალებას. ვისარგებლებდი, რა თქმა უნდა. რატომ იქნებოდა თქვენთვის კომფორტი? რატო და უფრო კარგია, მე მგონი, უფრო ნაკლებად ის არის. დროის ხარჯვაც არ არის იმდენად. მე მომწონს მაგალითად, ძალიან პრაქტიკული იქნება და თან მარტივიც იქნება ალბათ, ხო? მაშინ ძალიან კარგია და გავააქტიურებდი სიამოვნებით. თუ მარტივია, მაშინ შეიძლება გააქტიურება. მხოლოდ ხმის ამოცნობით, ანუ ხმის მეშვეობით ხდება ამოცნობა, რა, ალბათ გავააქტიურებდი. ხმის ამოცნობის სისტემაში ჩართვა უფასო და ნებაყოფლობითია. ახალი სერვისით სარგებლობა კი მომხმარებელს დეკემბრიდან შეეძლება. TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე ნინო მასურაშვილია საქმის კურსის პირდაპირ ეთერში შევადღმშვიდობის გაბატონია. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ძალიან კარგია ახალ ტექნოლოგიაზე, ინოვაციაზე რომ საუბრობთ. ქართული ბაზრისთვის რა თქმა უნდა, თუმცა არც ბევრია მსოფლიოში თანაგილი საბანკო სექტორში. თან ნებაყოფლობითია უფასო. ჩვენ ქვეყანაში ბევრი რამე არ არის ნებაყოფლობით და უფასო. ამ სერვისზე რომ მოგვიყვეთ, რატომ გადაწყვიტეთ დასაწყისში დანერგვა და როგორი მოლოდინი გაქვთ, ანუ პოზიტიურია თუ არა მომხმარებლების მხრიდანაც გამოხმაურება შეფასება. მადლობა.
ანუ დავიწყებ იქიდან, რომ TBC ბანკის სტრატეგია არის ტექნოლოგიური პროდუქტების განვითარება და მომსახურების ხარისხის გაუმჯობესება. ეს ახალი ინოვაციური სერვისი ზუსტად აი ამ ორივე მიმართულებაში ჩდება. ეს არის აბსოლუტურად ახალი უნიკალური ინოვაციური სერვისი, რომელიც საშუალებას აძლევს მომხმარებელს კიდევ უფრო კარგი ხარისხით მიიღოს მომსახურება. ეხლა რაში გამოიხატება ეს უკეთესი ხარისხი? ანუ პირველი არის, რომ call-center-ში დარეკვისას იდენტიფიკაცია ხდება ძალიან მარტივად და დროის დაზოგვის საშუალება არის. ნაცვლად დღევანდელი 1 წუთისა დაახლოებით 20 წამამდე მცირდება იდენტიფიკაციის დრო, ეს ერთი და მეორე კონფიდენციალობის შენარჩუნება. რადგან შეიძლება მომხმარებელი რეკავდეს ისეთი ადგილიდან, სადაც არ უნდა რომ იდენტიფიკაციისას მას ისეთ კითხვებზე უპასუხოს და ასეთ შემთხვევაში უკვე ხმა უნიკალურია, არაფრის დამატებით პასუხი არ სჭირდება და ანუ გაყოლებად სამ შემთხვევაში თქო ხმის ფაქტურად შეუძლებელია, ხო? შეუძლებელი, ესე იგი, ეს არის ბიომეტრიული ანაბეჭდი, ამ შემთხვევაში ხმის ანაბეჭდი ისეთივე უნიკალურია, როგორც მაგალითად თითის ანაბეჭდი ან სახის ანაბეჭდი. სისტემას დიდი დრო არ ჭირდება, ხო, რომ ხმა რო ამოიცნოს, რომელიც არეგისტრირებული. არა, ზუსტად მაგას ვამბობ, მაქსიმუმ 20 წამის განმავლობაში ხდება ამისი დადარება და შემდეგ ამოცნობა. მთავარი უპირატესობა, ასე ვთქვათ, გარდა კონფიდენციალურობისა და დროის დაზოგვისა, რა არის? აი ამ სტრატეგიის პრაგმატ ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და იყო სხვა პროდუქტების, რომელიც TBC-მ დანერგა. კიდე რა უპირატესობები აქვს, რატომ ფიქრობთ, რომ ის უნდა კარგად მიიღოს მომხმარებელმა და ჩაერთოს? ანუ რა ვიცი, მაინც დავუბრუნდებოდი და ორი ძირითადი მიმართულება. ერთი რომ ახალია, უცხოა და ყველა სიამოვნოს ახალი რაღაცების გამოცდა, ასე ვთქვათ, და მეორე ისევ და ისევ მომსახურების დროის დაზოგვა და სიმარტივე. ხო, მაგრამ თუ გაციებულია, ასე ვთქვათ, მომხმარებელი ან სხვა მიზეზით შეცვლილი აქვს ხმა. კი ბატონო, ანუ აი თუ დაუშვა ძალიან ხმაურიდან რეკავს პირობითად, ან ძალიან ჩახლეჩილი აქვს ხმა, ან ნაბახუსასია სიტყვაზე და ძალიან შეცვლილი აქვს ხმა, ასეთ შემთხვევაში არ მოხდება დადარება და მაშინ უკვე მომხმარებელი სტანდარტულ პროცესს გაევლის, მაგრამ ეს არის ალბათ 1-2% შემთხვევებისა. თავად მომხმარებელმა უნდა მოვიდეს და დაარეკოს და ჩაერთოს ამ პროგრამაში თუ შეთავაზებას TBC აკეთებს ამ ეს არის ორი მხრივი. ანუ სამი მეთოდით ხდება. ერთი, როდესაც ფილიალში მოდის თანამშრომელი და იქ უკვე call-center-ის თანამშრომელი იწერს. მეორე, როდესაც რეკავს თვითონ კლიენტი და მესამე თვითონ ჩვენმე შევთავაზებთ ამ სერვისს. ანუ როგორც უფრო მოსახერხებელი იქნება მომხმარებლისთვის ისე გავაკეთებთ. რამდენი შეთავაზება უკვე მიმდინარეობს, ანუ ჩაერთო ადამიანები კი ბატონო, ესე იგი ორი კვირაა, რაც ეს პილოტი დავიწყეთ, იმიტომ რომ 1 დეკემბერს ვაპირებთ გაშვებას. ამ ორი კვირის განმავლობაში უკვე 5000 ადამიანი არის, ვისით ანაბეჭდით ჩავწერეთ და დღითიდღე ასე ვთქვათ მატულობს. ანუ მოცულობა ვთქვათ კლიენტების რამდენიც ყოს TBC-ს მთლიანად შეუძლია რომ მოიცვას ანუ ამ ბაზაში დაეტევა ყველა ბიომეტრიული ასე. კი, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტი დაეტევა, ვიდრე საქართველოში მოსახლეობა არის, ასე რომ მაგ მხრივ არანაირი შეზღუდვა. რა იმ სიახლე ხომ არ არის, რომლის დაანონსებად გნებოთ, ასე ვთქვათ, რადგან ვთქვათ ამ ინოვაციური და ტექნოლოგიური განვითარების ფარგლებში TBC ბანკი გეგმავს. ბატონო, ანუ სანამ რამე ახალზე გადავალთ, ვიტყოდი, რომ ჩვენ კიდე მივიღეთ ერთი ჯილდო, რომელიც ძალიან გვახარებს, ეს არის Global Finance, ეს არის ძალიან აღიარებული ფინანსური ჟურნალი. TBC ბანკი უკვე მსოფლიო დონეზე მესამეჯერ გამოავლინა როგორც საუკეთესო ინტეგრირებული ვებგვერდი. ეს არის ძალიან დიდი აღიარება და რეალურად ასახავს იმას, რასაც TBC ბანკი მომხმარებლისთვის აკეთებს, ანუ სასიხარულოა ჩვენი მომხმარებლისთვის, რადგანაც ჩვენ ამ ჩვენს პროდუქტებს ვავითარებთ მომხმარებლების უკავშირზე დაყრდნობით, ამიტომ ეს ძალიან გვახარებს. რაც შეეხება სიახლეებს, ანუ დაახლოებით წელიწადში 2-3 პროდუქტი მაინც ისეთი ინერგება, არ გულისხმობ პატარა გაუმჯობესებებს, რომელიც მომხმარებელს ძალიან ახარებს და ახალს და ასე რომ წარმატებები ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისას. ნინო მასურაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. უნდა გავიდეთ რეკლამაზე, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. მადლობა რომ გვიყურეთ აქამდე და განაგრძეთ ჩვენი ყურება რეკლამის შემდეგ. ასწროებით. განაგრძობთ პირდაპირ ეთერში მუშაობას ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ენერგეტიკული პროექტი საქმის კურსის ობიექტივში შუახევი ჰესი, მისი სიმძლავრე და განხორციელებული პროექტების მიმოხილვა პროექტის დეტალები ვნახოთ ელენე ჩომახიძის რეპორტაჟში. ეს დიდაჭარის კაშხალია. მისი სიმაღლე 40 მეტრია და იგი ორი მდინარის შესართავზე მდებარეობს. აღნიშნული კაშხლის მშენებლობა 2014 წელს დაიწყო და იგი შუახევი ჰესის საკუთრებაა.
შუახევი ჰესის პროექტი მდინარე აჭარისწყალსა და მის შენაკადებზეა გაშენებული. მისი მშენებლობა 2013 წლის შემოდგომაზე დაიწყო და წელს დასრულდა. ჰესის მშენებლობას და მის შემდგომ ოპერირებას კომპანია აჭარისწყალი ჯორჯია უზრუნველყოფს, რომელიც ნორვეგიული კომპანია Clean Energy Invest-ის, ინდური Tata Power-ის და საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის ერთობლივ საწარმოს წარმოადგენს. აღნიშნული პროექტის სისრულეში მოყვანისთვის გარდა IFC-სა ფინანსური მხარდაჭერა ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა და აზიის განვითარების ბანკმაც განახორციელეს. მშენებლობის პროცესებს 2013 წლიდან 2017 წლამდე Clean Energy Invest-ი ხელმძღვანელობდა. ჰესის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ კი მენეჯმენტი ინდურმა Tata Power-მა გადაიბარა. ჩვენ მეტწილად ინდუეთში ვართ ენერგეტიკული პროექტები წარმოდგენილი, თუმცა რამდენიმე წლის წინ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გავგვეფართოებინა პოზიციონირების არეალი და ორი მიმართულებით დავიწყეთ მუშაობა. ერთი იყო სამხრეთ აფრიკა, ხოლო მეორე საქართველო, რადგან რეგიონული თვალსაზრისით სტრატეგიული ქვეყანაა ელექტროენერგიის ექსპორტის კუთხით. 420 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდო შუახევი ჰესის მშენებლობაში. ეს არ არის ცოტა, თუმცა იმ პოტენციალის გათვალისწინებით, რაც საქართველოს ჰიდროენერგეტიკის კუთხით აქვს, ნამდვილად ვფიქრობთ, რომ ზუსტი და სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ინვესტიცია განვახორციელეთ ჩვენი მხრიდან. ჰესის ჯამური დადგმული სიმძლავრე 187 მეგავატია. წლიური გამომუშავება კი 450 გიგავატ-საათი. დიდაჭარისა და სხალთის კაშხლების სწორედ აღნიშნული პროექტის ფარგლებში აშენდა. რაც შეეხება შუახევი ჰესის გვირაბის ჯამურ სიგრძეს, იგი 38 კილომეტრია და ის მეორე ყველაზე გრძელი ჰიდროელექტროსადგურის გვირაბია მსოფლიოში. შუახევი ჰესის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია ზამთრის თვეებში ენერგოდეფიციტის დროს მთლიანად საქართველოში დარჩება. შუახევი ჰესის ჯამური სიმძლავრე არის 187 მეგავოლტ ამპერი. აქედან ჩვენ გვაქვს სხალთაში 3 აგრეგატი, რომლის ჯამური სიმძლავრე 9 მეგავოლტ ამპერია, თითო აგრეგატის სიმძლავრე 3 მეგავოლტ ამპერი. და წლიურად რამდენ მეგავატ ელექტროენერგიას ნახავთ? წლიურად შუახევი ჰესი ჯამში გამოიმუშავებს 450 მილიონ კილოვატ-საათს. კიდევ ძალიან საინტერესოა, ალბათ ჩვენს მაყურებელსაც აინტერესებს, ასეთ მეგა პროექტში, ესე რა ვთქვათ, და მასშტაბურ პროექტში რამდენი ადამიანია დასაქმებული და ყოველდღურად რამდენი ადამიანი შრომობს? ჰესზე ყოველდღურად დასაქმებული არის 25 ადამიანი. ამ ადამიანებიდან 25 ადამიანი არის ოპერატიული ინჟინერები, რომელიც ყოველდღე მორიგეობთ ჰესზე, დღისმენა და ღამისმენა. რაც შეეხება კაშხალს, ადამიანებს მუშაობა? კაშხალზე არის SCADA სისტემა, რომელთაც ავტომატურად ვარ დაკავშირებული, ყველაფერი იმართება ავტომატურად. ჩვენ კაშხალზე ვხედავთ, რამდენი ფარი არის, რამდენი არის დაღებული, რამდენი შემოდინებაა წყლისა, რამდენი არის გადინება. აქედან იმართება ავტომატურად და თუ რამე საჭიროებას მოითხოვს და უკავშირდება სისტემას, მაუსის ერთი ღილაკით დაჭერით, იმართება ჩვენი ჰესის. შუახევი ჰესი Clean Energy Invest-ისთვის პირველი ჰიდროენერგეტიკული პროექტია. კომპანია ქართულ ენერგობაზარზე პირველად 2010 წელს შემოვიდა. რაც შეეხება Tata Power-ს, იგი უმსხვილეს ინდურ კომპანიას წარმოადგენს, რომელსაც ენერგოსექტორში მუშაობის 100 წლიანი გამოცდილება აქვს. კომპანია წარმოდგენილია სექტორის ყველა სეგმენტში, ანუ როგორიცაა ელექტროენერგიის გამომუშავება, დისტრიბუცია და ვაჭრობა. მისი ამჟამინდელი პორტფოლიო, მათ შორის საერთაშორისო პროექტებიც 10,000 მეგავატს აღემატება. გარდა ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობისა, მას შემდეგ რაც კომპანია აჭარისწყალი ჯორჯია საქართველოს ბაზარზე გამოჩნდა, არაერთი სოციალური პროექტი განახორციელა რეგიონში. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ მაინც ადგილობრივი მაცხოვრებლების დასაქმებაა. ჰესის მშენებლობის ეტაპზე 700-ზე მეტი საქართველოს მოქალაქე იყო დასაქმებული. რაც შეეხება ოპერირების ფაზას, ამჟამად მუშახელის 80%-ზე მეტი ქართველია. თქვენ იცით, რომ პროექტის მშენებლობის ეტაპზეც და ახლაც საკმაოდ ბევრი ქართველი იყო და არის დასაქმებული, თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ პროფესიონალი კადრების დეფიციტი არის საქართველოში, ამიტომ თურქეთიდანაც მოგვიწია, რომ მუშახელი ჩამოგვეყვანა. სერვისის კუთხით საქართველოში სამუშაო კიდევ ბევრია. ამ პრობლემის აღმოფხვრას ნაწილობრივ ჩვენც ვცდილობთ, ვაწყობდით და ახლაც ვაწყობთ სემინარებს, ენის შემსწავლელ კურსებს და კიდევ სხვა აქტივობებს. ჩვენ მაქსიმალურად ვგრძნობთ იმ სოციალურ პასუხისმგებლობას, როგორსაც ასეთი მასშტაბური პროექტი გულისხმობს საკუთარ აჭარისწყალი ჯორჯია საქართველოში მხოლოდ ერთ პროექტზე გაჩერებას არ აპირებს და გარდა ენერგოსექტორისა, რეგიონის სხვა სექტორებითაც არის დაინტერესებული საინვესტიციო პროექტების განხორციელების თვალსაზრისით. საქმის კურსი 15 საათზე ამით დასრულებული. მადლობა რომ გვიყურეთ და გვისმინეთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. დროებით.